გადაცემის დასაწყისში ჩვენ დავსვით ინტერაქტივში ასეთი შეკითხვა: როგორ ფიქრობთ, ოცნებას მართლაც სურს თუ არა სააკაშვილის დაპატიმრება? დიახ, არა, თუ ეს არის წინასაარჩევნო პიარი? პროცენტები ჩვენი მაყურებლისა ხმები ასე გადანაწილდა: 51% ფიქრობს, რომ ოცნებას მართლაც სურს სააკაშვილის დაპატიმრება, 6% ამბობს, რომ არა და 42%-ის აზრით ეს არის სახელისუფლებო გუნდის პოლიტიკური პიარი. ნახოთ რა მოხდება 10-ში, როცა მიხეილ სააკაშვილი შევა უკრაინაში, როგორ განვითარდება შემდეგ პროცესები. ის შევა უკრაინაში და შემდეგ უკრაინულ პოლიტიკას დაუბრუნდება თუ უკრაინის გავლით ქართულ ციხეში აღმოჩნდება? მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებას გისურვებთ. რეაქცია ეთერში სამშაბათს დაბრუნდება. ნახვამდის. სპეციალური პაკეტი გამოდის, რომელიც მომიხსნეს. მოვიდა